Ուրեսալ մեվիտ, չեմ ոտանայում եմ ամորենով, մեկ աղխավարդ կատացեմիս կանունի դա Սամարթալի Սավտորի թեմուր մունիար, դղես չվենթարը մոտվող ունիսնորել իկնեբյան բատոնի ջեմալ կախոգիցե� Հոմ վիտ ուսմեն դա չյենց գատացեմ էպս, կայիքսեն էպս, Հոմ գամուզի էր իստեմատիկաս չյեն դետնակլեպատ հարայուսից չվեխետ, ակսավուբարի կոնդար գամուզի էր անձեզ, նաչոլուբրիվ չվեխետ միս որգենձեցի, Արայրդի սա տելեպոնով զարի արսելով չեն թանած, թեն թանած բատոնու ջեմով, թեն թանած լումլեպից գեգիրխերիան, կիմագրամ ռատոմ արիս առայիպեկտորի կամուծի էվա չյնց պերանաշի։ Այակ խելուլվաշի ավտ ուտին արես խովիսատ հարոզեշը մուտեղուլի սանքները վերեզոտեղուլ է, ռումել թարա ուդենով որ ոտեսատ չյան ծինգզեղ մուշով ուտիտ մաշինիկով որմուզը թորմետի աթասի, դա մեր պիքրով հոմ մատկի դա բարաղաց մագրամ Ամդենաց, ամ թեմաս է սասավուբրոտ բատոնի ջեմալի դա բատոնի Միխելի մովիցու է թիմիս գամորոմ, ջերերթիտք ենք արգատգիսնով սազուգադու էպ։ Վինայի դան օրիվ էց պենթագանի ակտիվորատ մոնածիլիովությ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  Հացունից թեորի ուղ մասալաս պրակտիկոսեպս թուրոգորի ունդա իխոս կանումտելու ադակ, ուպվը մետիս թուրոգորի արունդա իխոս կանումտելու դա, ռում իս եմ սախորոս կվեր անաս։ Այախլա միամայույդրոս մին� բատոնի ջեմալի թում եղսերվա անգալատով սրոտիսած դամթարամանց աչինելի թպիլիսիս ունիվերստետի մուշավով դա ջեր պրոգուրատոր աշկամուն ձիրվլատ, շեմ դեկ գադախվետի չինական սապետասանիստոշիտա, Ամորվետ ռոս մինդա բատոր Միխել զեցվի սավուրովորի ուտես սիտվից մաս չյեն եմ աղորվել ուպ է իսնովս, առայց կնշախոդրի խատ, մագրան, մեն մինդա գետխրատվով բատոր Միխելի թավիտան բոլում դեղով պրոգորատուրի սերտգուրի։ Վինայիտան մանգայի առակ զած, ալեն դիրխես մանձզի խողանումց եվելի, տա մեն բոյն թանաշենց է սարգոպել խարդ, մեն պիմբատեր իղավից պրոգուրոր կանումց եվել դա, շեմտեք պրոգուրորը լոգործ պիլիսիս Արգիյադա միսասալմեր իրոմ թեն իս դիտ իտցովնա մի տանետ ունիվերստեցի, դա ուշուրլատ գադասեմ առամխոլոս դուտենտևս, առամետ կենց մեգովրեպսած դա, ամիս արդյեցի նաթերի դատաստուրովատունդած գախլապտիշրով, Մումզադած, չեմ իսացվի ձալիան սերոզում է գաղացեն է, խոց, իգնի, գարոմ էլիս գամույիցատ, ամցինքս է չյոն գեկնել ալբատ գետի ուպրոս ալբարի, որտոմ է ուլի, ռոմլիս դասախել է արձմետի ասնակլեպի սագամուզիրվու Ամավի դրոս մինդա գիտխրատ հոմ բատոնի ջեմալի կարդա ամդարդուրցիսա գիտեղարիս տեխնիկուրի ունիվերստետիս ծարմոտ գնովի թիպալատ իսպիկերի դա ծալիան դատուրցորի մագրամ նյու խետավատ ասետի դազաբուրի գրապիկիսա տավուկ պիքրեմլար դապսանխտա հրգործ բատոն ջեմալի ասեղ բատոնի Միխել մոծու ասեր, իսպիսաց գիտեղ էր խելուկ եղթիտ մադլուղաս դա, իյամ ծարդգենի շեմդեկ մինդա գիտխրատ դա իսև գավի մեորով, ռոմ սազուգովույված այնտերես էպս թուրոգորյա գամուզիևիս օրգանիսացիա, Հասախի ծած ամոտգենիկնի գամուզիևլի ստատուսի մոպետ սապոսեսով գամուզիևլուվաշի, դա ասև է իստուրա ուշլիս խելց գիտևետխելու մեորեպս իմասրոմ գամուզիևվա իղոս էպեկտորի։ Իսեք ասմար ոտպաս վատոնո ջեմալ դա վատոնո Միխել, դղես ամ թեմասե սավուբարի արդ
იმიტომ რომ თავის ძროზე სახელმწიფო როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ, აი ძალიან დიდი ნაბიჯებით გადაიდგა რეფორმირების გზაზე. და ამის სტიმული, იმპულსი იყო 1995 წლის საქართველოს კონსტიტუცია, რომელმაც გაშალა არაერთი მიმართულების რეფორმების აუცილებლობა. ეს საჭიროც იყო. ჩვენ ამივტილივას წარსულს ყაც საგამოძიებო სკოლა ქართული ყოველთვის გამოირჩეოდა და ძლიერ იყო მთელს საბჭოთა კავშირში. ამეთანხმებით, ამას აღიარებდა აბსოლუტურად სულ ყველა. მაგრამ იმ საგანმანათლებლო ბაზასაც ცვლილება ჭირდებოდა. იმ სტრუქტურულ ერთეულებს ცვლილება რო ჭირდებოდა, ამის აუცილებლობას თუ ვინმე ხედავდა, ხედავდი ჩვენ, ვინც ვიყავი ამ სფეროში დასაქმებულები. მით უფრო რომ საქართველოს დამოუკიდებლობის გარიჟზე ძალიან რთული კრიმინოგენური სიტუაცია იყო ქვეყანაში შექმნილი. და აი ამ მიმართულებით ჯერ კიდევ 1995-96 წლებში გადაიდგა პრაქტიკული ნაბიჯები როგორც მასობს. შეიქმნა იუსტიციის სამინისტროსთან სპეციალური კომისია, სამთავრობო კომისია, რომელსაც უნდა შეემოშევებინა სისხლის სამართლის პროცესი და სისხლის სამართლის კოდექსი. მასში აქტიურად იყვნენ ჩართული თეორეტიკოსები და პრაქტიკული მუშაკები. ამის შემდეგ მე კითხავს დაგისვამთ ბატონო ჯემალ, მე მახსოვს რომ თქვენ იმყოფებოდით აი ამ მოვლენების ეპიცენტრში. ვინაიდან გეკავა ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში საგამოძიებო დეპარტამენტის უფროსი, შემდეგ კი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობები. თანაც როგორ ჩემთვისაა ცნობილი, გამოძიების რეფორმირება სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაიწყო. ანუ პრაქტიკულად იქ შეიქმნა მოდელური სტრუქტურა, როგორი უნდა ყოფილიყო გამოძიება მთელი ქვეყნის მასშტაბით. და აი თქვენ როგორც ამ პროცესის არამხოლოდ მონაწილე, არამედ ერთ-ერთი შემოქმედი, რას ვიტყოდით ამ თვალსაზრისით? დიდი მადლობა ბატონ თემურ მოწვევისათვის. მე მინდა თქვენს ტელემაყურებლებს მიესალმო პირველად ვარ ამ სტუდიაში და მინდა წარმატება გისურვოთ. დიდი მადლობა. რაც შეეხება თემას, მე ვფიქრობ, რომ მართლაც აქტუალურია. იმით მინდა დავიწყო ბატონ თემურ, რომ აი თქვენ სახელმწიფო ორ წიგნად გამოვეცით ჩვენ საგამოძიებო სამართალი. აი სიგნია. მე არ მინდა დაუგარგო ბატონ თემურს ეს ის დიდი ამაგი, რაც მან დასდო ამ წიგს, ფაქტურად მანითავა. ყველაფერი ჩვენ მას ვეხმარებოდით გვერდში ვედექით და აი მომეცა საშუალება თემურ მადლობა მოგეხადოთ ამისათვის. ამასთან დაკავშირებით პრეტენზია მაქვს, იმიტომ რომ მე ვიღავ თქვენთან ერთად. ჩვენ პირველად არა მარტო საქართველოსში, თელ პოს საბჭო სივრცეში შევქენით საგამოძიებო სამართალი. ასეთი ნაშრომი, ასეთი კვლევა მოცულობითი და ყოველმხრივი არ გამოუცი არავის და ახლა ეს კრაბაცია ჩამომართვა, მაგრამ რეალობა. ახლა რა შეიძლება გამოძიებას? ბატონო, მოდი თავიდანვე ვთქვა, დღეს ჩვენ გამოძიების ინსტიტუტით, მე მხედველობაში მაქვს მისი ორგანიზაციული მხარე, გამოძიების პროცესუალური უფლებამოსილება, თვითონ გამომძიებელი არ ვართ კმაყოფილი. ჩვენ სხვანაირი გამოძიება ვჭირდება სახელმწიფოს. და ალბათ ამაზე მოგვეცემა საუბარი, რაშია საქმე, რომ მაყურებელმა სწორად გაიგოს. გამოძიება არსებობს დღესაც და მიდის საქმეზე გამოძიება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ის უფრო უკეთესი იყოს, უფრო ეფექტური და ხალხის ნდობა გაცილებით დიდი და არ უნდა იყოს მის მიმართ გაუთავებელი პრეტენზიები ან უნდობლობა. აი ამიტომაა ეს ყველაფერი რომ კეთება. ეხლა თქვენ ძველი ისტორია გამახსენეთ, მე მაინდამაინც იმ წასულის გახსენება ხშირ შემთხვევაში დიდ სიამოვნებას არ მანიჭებს, მაგრამ მეორე მხრივ არასდროს არ დავივიწყოთ, იმიტომ რომ ეს იყო ურთულესი დრო და იქ იყო სწორედ პრინციპული გადაწყვეტილებები საჭირო, რომ სახელმწიფო გადაგვერჩინა. საზოგადოების სახე შეგვენარჩუნებია. აი წარმოიდგინეთ თქვენ, მე ახლა ცოტა რელიგიურ გადახრავას გავაკეთებ. სამსახურიდან სახლში რომ მივიდოდი, არ ვიცოდი ცოცხალი მივიდოდი თუ არა და სახლიდან სამსახურში გზაში რა მოხდებოდა, არ ვიცოდი. ამნაირ დროში ვიმუშავეთ, მაგრამ ყოველთვის გვინდოდა გამოძიების ინსტიტუტი, ყოფილიყო სათანადო სიმაღლე და იმ დროს ბატონო თემო წარმოიდგინეთ თქვენ, შინაგან საქმეთა სამინისტრო ძლივას დგას ფერზე, გარემოცული ვართ კრიმინალური სამყაროთი, ფაქტიურად ისინი გთავაზობენ თავის წინადადებებს, აი ეს დასამალი არ არის და აი ამ დროს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სრული ცენტრალიზაცია გაგვეკეთებია გამოძიების ორგანოების შინაგან საქმეთა სამინისტროში. ეხლა გარედან როგორ ჩანდა, იცით რომ ნუ შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიებელი არა ბატონო, იქ მე საგამოძიებო სამსახურის უფროსი ვიყავი, მაგრამ ტრანსპორტის პოლიციაზე გამოძიება მე არ მეკვემდებარებოდა. შეიქმნა მეექვსე სამართველო, ეგრეთ წოდებული ორგანიზებული დანაშაულთა ბრძოლის სამსახური და
მათ თავის გამოძიება ჰქონდა და საერთოდ ანგარიშვალდებული არიყვნენ ჩვენ წინაშე. ასეთი დაქსაქსული რაიონებშიც ავტონომიები დაიწყეს და პირველი რაც გადავწყვიტეთ და მაშინ მინისტრები ძალიან ხშირად იცვლებოდნენ, მაგრამ ყველა მინისტრმა მონახეს საერთოდ და დავარწმუნე რომ მოდი ცენტრალიზებული იყოს გამოძიება და ვიცოდეთ რა ხდება გამოძიებაში. რატომ? წინ გველოდებოდა ძალიან დიდი ბრძოლა. ბრძოლა იმ თვალსაზრისით რომ კრიმინალურ სამყაროზე დღეს თუ ხალ წერტილი უნდა დაგესვა, სხვანაირად შეუძლებელი იყო წინ სვლა. და ეს რომ მომხდარიყო, ისინი უნდა გვემხილებინა იმ დანაშაულებში, რაც მათ ჩადენილი ქონდა და ამის ორგანიზაცია სჭირდებოდა ცენტრალიზაცია, სხვანაირად ამ ორგანიზაციას ჩვენ ვერ გავაკეთებთ. ბატონო, პრინციპული ადამიანები და პროფესიონალები. პრეზიდენტზე თავდასხმა რომ მოხდა 95 წელს, აი მინდა იცოდეთ რომ მაშინ რომ დაიწყეთ საქმეების გამოძიება პროკურატურასთან ერთად, ერთი პერიოდი 200 პატიმარი ყავდა მხოლოდ მხედრიონის წარმომადგენელი. წარმოიდგინეთ თქვენ ახლა ამ საქმეების გამოძიების ორგანიზაცია და თუ იქ ბერკეტები არ გექნება, დაგეშლება და ჩამოგეშლება ყველაფერი. დამიჭირეს მაშინ ხარი, უბრძოლებლად ეს არ ჩატარებულა, მაგრამ შევძელით ბატონო თემურ და ერთიანი საგამოძიებო დეპარტამენტის სახით პირველად საქართველოსში გაჩნდა ასეთი სტრუქტურა, საგამოძიებო დეპარტამენტი. როგორც ცენტრში, ისევე ადგილებზე, მე მას ოფისი, თავარი სამართველოები იყო. ახლა უყურეთ, ჩვენ გარდა იმისა, რომ ცენტრალიზაცია გავაკეთეთ, გამოვიყვანეთ პოლიციის შემადგენლობიდან ადგილებზე გამოძიება და გვექმნებოდა პირდაპირ ჩვენ. რას ნიშნავდა ეს, რომ გამოძიებელი იყო მაქსიმალურად ობიექტური, მასზე ზეგავლენები შემცირდა და ის მართლა იძიებდა საქმეს და არა ვიღაცის დავალებებს, ან ისე, ან ასე. დავალება იყო ორნაირი. ან უნდა რაც ისეთი ნაბიჯები გადაედგა გამოძიებას, რაც მისთვის შეუფერებელი იყო და შეიძლება უდანაშაულო ადამიანი აღმოჩენილიყო საბრალდებოს კამზე, ან და პირიქი დამნაშავე შეიძლება გასულიყო ამ ველიდან. აი ასეთი ვითარება, რომ მაქსიმალურად შეგემცირებია, ჩვენ ისინი რაიონული დაქვემდებარებიდან გამოიყვანეთ და თქვენ წარმოიდგინეთ, ყველა პოლიციის უფროსი ცალ-ცალკე მირეკავდა და საყვედურებს მიფიქსირებდა, რომ თქვენ დაშლით შინაგან საქმეთა სამინისტრო, დაიშლება ყველაფერი, დაინგრევა ყველაფერი. ნუ რას უკაცრავად? დაიწყო ამ სამსახურმა ფეხზე დადგომა. ერთიანი პოლიტიკა შევიმუშავეთ, სპეციალიზაცია დავიწყეთ, ასწავლეთ გამომძიებლებს. ჩვენთან ბატონო თემო, თქვენგან განსხვავებით, პროკურატურის სისტემიდან განსხვავებით, სტაჟიორ გამომძიების ინსტიტუტი არ იყო, შემოვიდა ეს ინსტიტუტი და გამომძიებელი რომ მივიდა, ექსპერტის იყო სტაჟიორის უფლებებში. აი ასე გადაიდგა პირველი ნაბიჯი გამოძიების მისამართი და მე ამაყივა რომ ამ სამსახურის უფროსი უფროსად დამნიშნეს. სხვა შორის მინდა კიდე ერთი რამ გავიხსენო, არავის არ მინდა დაუკარგო ამაგი ამასთან დაკავშირებით. როცა ეს ამ დეპარტამენტის შექმნის იდეა და დებულება გავაკეთე, მთავრობას უნდა დაემტკიცებია და პრემიერ-მინისტრი იყო ბატონი ოთარ ფაცაცია. და წარმოიდგინეთ თქვენ ოთარ ფაცაციას რამდენი ბრძოლა მოუხდა მაშველთა კორპუსის ხელმძღვანელობასთან, რომ ეს სამსახური შექმნილიყო. სასტიკად არ უნდა ამ სამსახურის შექმნა. კადრიული წინააღმდეგები იყვნენ და სამჯერ ჩააგდეს საკითხის მთავრობის ხმამაზე. და ისე ეტაპობრივად, ისე ტექნიკურად, ისე აი კოლხური სიდინჯით ბატონ ოთარი ამ შედეგს მიაღწია და მე მისი მადლიერი ვარ და მინდა ეს დავაფიქსო. მე ბატონი ოთარის შესახებ ძალიან ბევრი ვიცოდი, მაგრამ თუ ამ მიმართულებითაც სიგუნჯა ის ლომისილი იყო, ლომისილი მიუძღვის მას და მე ერთი რეპლიკის სახით მინდა გავაკეთო. მე იმ პერიოდში მუშაობდი სამეგრელო ზემოსვანეთში, ჯერ ვიყავი ოლქის პროკურორის მოადგილე და გამოძიების მიმართულებით მიყავდა ეს საქმიანობა და შემდეგ ოლქის პროკურორი და იქ იყო შექმნილის მთავარი საგამოძიებო სამმართველო გია თოფორია იყო მისი ხელმძღვანელი და მე შემილია ძალიან დიდი სიამაყეს და ყოველებით აღნიშნავ, ეს იყო პროფესიონალების გუნდი. გია მასწავლე და მე გამოძიე. ხო, წარმოიდგინეთ თქვენ. ხო, და სხვა შორის ახლა მე წიგს ვერ ჩემშობლიურ სოფელზე და ჩემი ერთ-ერთი კონსულტანტი ბატონი გია, ამიტომ რომ საუცხოა განაცხადებული. მე ესე განაცხადებული, ნაკითხი, ნაკითხი. ისი კაცი გახლავთ. და რაც ყველაზე მთავარია, მინდა გითხრათ ერთი რამ. ჩვენ წელიწადში საშუალოდ ოლქის სიამდვილეში ამთავრებდით 3000-მდე საქმეს. აქედან 111-115 საქმე იყო პროკურატურის მდებარე. ესე ძირითადი massa გადადიოდა ტრადიციულად ასე იყო და ძალიან ბევრი საქმე, რა თქმა უნდა,
ძალიან ბევრს აუდი ჩვენ გამოძიებებისგან, შეიძლება საქართველოს სამეფოს გამოძიებებისგან მე გულწრდა ჩემი ეს თქვა. აი, მაგრამ ერთი რამ არის, ეს იყო მოდელური სტრუქტურა, რომელიც უნდა გავრცელებულიყო ყველა საგამოძიებო სტრუქტურაზე და უნდა მომხარიყო უნიფიცირებული ერთიანი საგამოძიებო სამსახური უნდა ჩამოყალიბებულიყო. ამ პოზიციას როგორც თქვენ თქვით, ყავდა მოწინააღმდეგეების და ყავდა მომხრების, მაგრამ მომხრები უფრო მეტი იყო. მე მახსოვს რომ თქვათ უშუალოდ საბჭომას განეხილა რეკომენდაციას მოგცა. ძალიან საინტერესო საბჭო იყო, თუნებას მომწეთ მე მასზე ვიცი. და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ თქვენ და ბატონმა გია მეფარიშვილმა, რომელიც შემდგომში გენერალ უყურური გახდა, კანონ პროექტიც კი მოამზადეთ, სახელწოდებით არ მაგის ავიწყდება ერთიანი საგამოძიებო სამსახურის შექმნის კანონი. კანონი. და კიდევ ერთი რამ, ძალიან ხშირად დგება საკითხი კი, მაგრამ როგორ შეიძლება და თქვათ ყოფილიყო სრულად დამოუკიდებელი. რა იყო ამის гарантии თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო ის რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ხელმძღვანელობდა ამიმართულებას. აი ეს უკვე თავისუფლად ნიშნავდა იმას რომ შინაგან საქმეთა მინისტრის გარდა ამ სტრუქტურების საქმიანობაში ვერავინ ვერ ჩაერეოდა და სწორედ ამან ჩვენ მოგცა დადებითი შედეგი და ყველა რას ყველაზე მთავარია მე მახსოვს თქვენ აყენებდით საკითხს და ვეთანხმებოდი მას მაშინაც შემდეგშიც ვეთანხმებოდი და ჩვენ წინში აღნიშნეთ კიდევაც ამის შესახებ რომ ასეთი უნიფიცირებული სამსახური შექმნა აუცილებელი იყო. ყოველ შემთხვევაში არა მხოლოდ იმ დროს, არამედ მე თუ დამეთახმება მოყურებელი და ის ადამიანებისაც დღეს ხელისწაფება ამის გაკეთება, დღესაც აუცილებელი და სასწაულს არ გვაწყენს ასეთი სამწუხარო ნამდვილად რა. ხო, აი ეს კანონ პროექტი, რომელიც მომზადდა, სამწუხაროდ ჩავარდა. მოდი ასე ვთქვა. ჩავარდა, დიახ. რატო ჩავარდა თუ შეგნებას მომზადდა? დიახ, აი ეს კითხვა მინდა და მეცქვა, რა იყო ამის მიზეზი? მაგრამ თემო. მოკლედ, როცა ეს საგამოძიებო დეპარტამენტი შეიქმნა, მე დეპარტამენტის თავმჯდომარეც ვიყავი და ამავე დროს მინისტრის მოადგილეც, რომ სტატუსი მაღალი მქონოდა, თანაც ვერც ერთი მოადგილეს რაიმე გავლენის მოხდენის საშუალება არ ჰქონდა, მაგრამ კლად ასე ხადამგელივით კი არ ვიყავით. კოლეგიალობა ჰქონდა, თანამშრომლობდით, ძალიან ბევრ რამეს უთმობდი მათ საქმის სასარგებლოდ, მეტი არაფრის. იყო ხანისხან მასალა არასრულყოფილი, იქ იყო პრობლემები ძალიან ბევრი, ეჭვის ქვეშ იყო ბევრი მტკიცება და რაღაცა, მაგრამ აი თუ შეიძლება და გამოძიების საშუალებით ამის გამოსორება და გათეთრება, ოღონ უკანონო გზით კი არა, კანონიერი გზით ჩვენ ამაზე მიდიოდით ხშირად. პროკურორების გახმარებით თამაში. პროკურორების სასაულად. მე პროკურატურაზე ერთ-ორი სიტყვა მინდა თქვა. მიხედავთ იმისა, რომ ემედეში წამოვიდი, მე სამუშაოდ პროკურატურაში ჩამომიყალიბდა მე ჩემი დამოკიდებულება აი ამ გამოძიების ინსტიტუტის მიმართ. სწორედ ეხლა რომ უცბად გამაგვიძოთ და მკითხოთ, ჩემო, რა პროფესიის კაცი ხარ, რომ ვიტყვი გამოძიებელიო, ეს ისეთი მომწამლავი ის არის რაც კაი გაგებით და დღემდე გამოძიებელი მგონია ჩემი. ბატონო ჯევა, შეგაწყვეტთ ერთხელ თუ შეიძლება. აი პროკურატურა ჩამოვარდა საუბარი და დღეს ჩემთვის ცნობილი გახდა რომ გარდაიცვალა დამსახურებული პროკურორი ქალბატონი დალი იმნაიშვილი. აი, რაც ხო, გარდაიცვალა კოვიდმა იმსხვერპლა როგორც მითხეს და მე თქვენი სახელი, ჩემი სახელი უცხელად მინდა მისვლა სამდივარი გამოუცხადა. ათეცი ამყოფა. ძალიან ბევრი გააკეთა. აი, სოხტის ბოლომდე იყო და ინტერესებული. აი, გამოძიებას ეშველება რამე, აი, ამით იყო და ინტერესებული. განზიერ პიროვნება. ძალიან ზიერ პიროვნება იყო, შემართებული პიროვნება იყო. და მე მართლაც ძალიან გულსადგენია, როცა ასეთი ადამიანები მიდიან ქვეყნის ხოლმე. ეხლა რაც შეეხება ამ კანონ პროექტს. მოკლედ ეს პირველი ეტაპი MD-ში შინაგან საქმეთა სამინისტროში როცა დამთავრდა. ერთ შენია დღეს შევარდნაძე მეკითხება რომ როგორ წარმოგიდგენიაო შენო გამოძიების მომავალიო? სად უნდა იყოს გამოძიებელი? გამი ძალიან გამიკვირდა. ეხლა ეს შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და ეს გამოძიების ამბები იცოდა და თან რა ვიცოდი, იცი? ვიცოდი რომ მას ჰქონდა ხშირ შემთხვევაში ძალიან კონფლიქტული დამოკიდებულება საგამოძიებო სამსახურებთან. იქ ოპერატიულ სამსახურებს ამას სხვა ინფორმაციები მოჰქონდათ, გამოძიება ამუხრუჭებდა ამას და ატარებდა საპროცესო წნეხში და იქ მეორე ბევრი არჩებოდა. მიხვდით და ნუ ახლა ეს ბუნებრივი რისკაა. ეხლა ის ელოდება მე შედეგებს და შედეგები ნაკლები იდება და ამიტომ გამოძიებას და მასზე ეს პრობლემები მქონდა და როცა მას ამ შეხოდრები მქონდა, აი ყოველთვის მინდოდა მას ეს დაეფიქსირებია. არაზოგს არ დაუფიქსირებია ეს და პირიქით მეუბნება რომ აი ნუ რამდენჯერმე ამერიკაში ვიყავიო და იქო სულ ტრაბახობენო ამ გამოძიების ფედერალური ბიუროთიო. მიაჩნიათო სახელმწიფო უსაფრთხოების ხერხემლათო. თუ გიფიქრიაო შენო რომ აი გამოძიებაო ცალკე უნდა იყოს. მე ხარ როგორ არ მიფიქრია და ძალიან ბევრჯერ დახშეიდა. მე ხარ ყაზახეთმა უკვე შექმნა და გადადგეს და ბიჭი არიცოდა. მოიკითხე, კარგათო და მოდიო ჩვენцо იქნება ეს ნაბიჯი გადავდგათო.
აი თქვენ ახლა ცხოვრობთ ძნელი დასაჯერებელია კაცი რომელიც ამ გამოძიებას სულ ასეთი ის კონდა რომ როცა შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ხო მაინც დაინახა გამოძიებაში ყველაზე ფრთხილი ხალხი ყველაზე ჭკვიანი ხალხი მოაზრონე ხალხი რომლებიც ყველაზე მეტად ბატონ თემო კანონსამე პატივს და აი სწორედ მოეწონა საბოლოო ჯამში ხო, კანონისო გეშინიათ თუ მორჩილები ხართ, ერთხელ მეკითხე. მე ვქარი ორივე თქო, ორივე შეკითხვა ის. ხო, ორივე თქო. მოკლედ, საკმაოდ კარგი დამოკიდება მქონდა მასთან და მომცა ბიძგი. მე მე სხვებთანაც მოშინჯე ეს ამბავი და მითხეს რომ კანონ პროექტი დავაკეთოთ რომ. დავიწყეთ მე და გია, მინდა გითხრათ რომ გიამ აი სასაულად იმუშავა, გია მაშინ მეცნიერ მუშაკი იყო ძალიან ახლობლობა ქონდა ერთმანეთთან გიას ვეკაჩებოდი რომ შინაგასაკთა სამინისტროში უდულსაც ხორჩან ჯაბობარები არაფრით თარკნა არ წამოვიდა და გოშელიძე წამოვიდა მე რეზო თუ გასა რეზო კი მას დეგანის მოადგილეც იყო ცენალებიჩი და მოგლეთ დავიწყეთ მუშაობა პროექტი გავამზადეთ ნუგზარ საჯაიას მეშვეობით ვათანხმებდი ამ დეტალებს და ერთხელ ბატონ ნუგზარი მითხრა აი ნუგზარზეც მინდა ვთქვა აი ეს ხო სახელმწიფო კაცი მე ამაირი მოგვაწე კაცი არ შემკვდრია პირდაპირეთ უთხო და მითხრა ჩემალ პროექტს კი გავიტანთო მაგრამ იცოდეო წინააღმდეგობა გექნება საშინელიო და მე გიცნობ შენო და მე ფიქრობ შენ უკან არ დაიხე გავიტანეთ ახლა ეს პროექტი მე ვიყავი მოხსენებელი გია და ნუ დავხატეთ სურათი როგორი როგორი უნდა იყოს საგამოძიებო სამსახური საომარლო და საფრთხეს ამის გატანა და გახერო ეროვნული უშოების საბჭოს სამოსტოლას და თელი საბჭოა წარმოდგენილი და თქვენ წარმოიდგინეთ გაფართოებული სხდომა ჩაატარა პრეზიდენტმა და პარლამენტის წევრებიც მოიწვია, იურიდიული კომიტეტიც მოიწვია. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ბატონი მინდია გახდა თითა და ესრებოდა ამას და ძალიან ბევრი, აი დარბაზი იყო მოგლეთ გაჭედილი და ნუ დაიწყე ეს პირველი ეტაპი ჩავიარეთ, ახსენი ყველა დეტალები, შეკითხები იყო უამრავი ყველაფერი და ნახე რომ შინაგასაკთა მინისტრი ბატონი კახა ჩემი მეგობარი თარგამაძე კატეგორიულ ძინავამდე კი წავიდა ეს შეუძლებელია დაუშვებელია ეს უცხებრივი მოსაზრებიდან გამომდინარე რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მე მისი ძალიან კარგად მესმოდა და ახლა ეს სხვა ჩამბეკედების გასაცემად ცოტას ნელი იყო ხედა სხვა შორის კიდევ რამდენიმე კაცმა თქვა ახლა მე მაგათი ვარები არ მინდა ეს სიმწოცხლები არ არიან დავასახელო და კი გამიკვირდა მაგრამ მაინც გონია რომ ვიღაცის თხოვნები საფუძველზე მოხდა ეს ეხლა ვინ მიჭერს მხარს? ბატონი მინდია ოგრეხელიძე. საჯაიამ თავიდანვე დააფიქსირა თავის პოზიცია. ბაბილაშვილმა ნეიტრალური პოზიცია დაიკავა, თქვა რომ იქნება ჯერ ვიფიქროთო და მოაჩქარდებითო. ნუ გარკვეულად მე ისიც კარგად. ამ დროს სად იყო ბაბილაშვილი? ბაბილაშვილი პროკურორი იყო. პროკურორი. პროკურორი იყო. თუმცა მის ინტერესებს უნდა ყოფილიყო თუკი ცალკე გამოძიება კომპაქტურად იქნებოდა ზედამხედველობის განხორციელება გაცილებით ადვილია. გაცილებით ადვილია სადაც და ის დიდი ტვირთი რაც მე პროკურატურაში მაგის პროფესორი ხარ თქვენ ხო და დათო სალარიძემ დამეჭირა ძალიან ძლიერად ხარი აი კატეგორიულად ეს იქნება ახალი ნაბიჯი ეს პირველი ვიქნებით საბჭოთა კავშირში ასე ისე და ნუ მოკლედ ეხლა რა ხნა შევარდნაძე თარგამაძე მე კიდევ წამოდგა კიდევ დააფიქსირა რომ არავითარ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში ეხლა თქვენ იცით რომ მაშინ როგორი ყიფე ხელისუფლება იყო სუსტი და ერთ-ერთი დასაბრელი ქვეყნისთვის იყო შინაგან საქმეთა სამინისტრი ეხლა ამის უარყოფა როგორ შეიძლება და ნუ შევარნაძემ ჩეული დიპლომატი თქვა რომ ხო ეხლა რა არგუმენტები ქონდათ მოწინააღმდეგეებს ფინანსები არ არის, სად არის ამის ფული? შენობები არ არის, შენობები არ არის, მანქანები არ არის, მანქანა, ტრანსპორტი, კრიმინალისტური ტექნიკას მე არაფერს არ გაგატანთ, თუ წახვალთ გვეუნგრებიან და აი ასე უნდა ნოლიდან დაიწყოთ. ეხლა მაგის დროა, არ არის მაგის დრო. ერთ სიტყვით ეს საქმე ასე დამთავრდა, ძალიან გულდაწყვეტილები ვიყავით. ნუ შევარდნაძე მაქსიმალურად მოგეფერა მე და გიას, მარტო ის რადგისო რომ კანონ პროექტიაო გამოძიების შესახებ ცალკე, აი ნახეთ. რამდენი ნამუშევარიაო და ჩვენ ეს არ უნდა დაუკარგოთ და მე პირდაპირ გეტყვით რომ მინდა იცოდეთო რომ ცოტა ჯემალის მეუბიძგე აქეთკენ. ესეც კითხო. მეუბიძგეო. ფედერალურ იმაზე რო საუბრობდით. მეუბიძგე აქეთკენ. ყოველ შემთხვევაში ეს საკითხი ჩაიშალა. გული დაწყდა, მაგრამ ფაქტი ფაქტად დარჩა და მე სულ მალე, რა ვიცი, ალბათ ასე გადაწყვიტა მაშინ პრეზიდენტმა, აი ეს ჩვენი დამოკიდებულება მე და კახასი
გარკვეულწილად გარედან ყოველ შემთხვევაში ჩანდა რომ რაღაც კონფლიქტი, მე არაფერი კონფლიქტი არ მქონე არც მაგას, მაგრამ ნუ საქმე საქმეა, ახლა მე ძალიან კარგად მესმის და მე ორ თვეში გადამიყვანეს უშრობის სამინისტრო. ესე ერთი რამ მინდა კიდე შეგახსენოთ, აი დამოუკიდებლობის გარანტია იყო ჩადებული იმ კანონ პროექტში საუცე. ართ-ერთი სტრუქტურული შტოს გამა შესულიყო. ავიდან ბოლომდე. წარგინება ვის უნდა გაიგეთებინა? ყველაფერზე. პრეზიდენტს ამ დროს. ყველა ეხლა უყურეთ აი ეს მექანიზმი. რა კაი რაღაც გამახსენდეთ. ეხლა დადგა საკითხი. ვინ არის ეს რომ მინისტრიაო, პროკურორიაო, ვინ არის ეს კაცი, ვინ არის და ესე იგი, სულიად ახალი ეს რეგულაცია შევთავაზეთ უფროსის დანიშნვის. პრეზიდენტი შეარჩევს პიროვნებას და თუ არ მიიღო პარლამენტის სრული თანხმობა, ვერ დაინიშნება ეს კაცი ამ თანამდებობაზე. ეს ხო პირველი მცდელობა, ბატონთებული. მაშინ ხო იცი როგორ იყო, რა? პრეზიდენტი მიიღო. აი, რასაც დღეს ამბობენ, რომ აი ეს უნდა დაინიშნოს, აი თქვენ ეს მოგიგზავნებიათ ჯერ კიდევ მაშინ. აი, მაშინ და ეს ძალიან დიდი გარანტია იყო და ხო რა იყო კიდევ თანამგზავრებას შემომითვალეს მოწინააღმდეგებმა. დია. და ეხლა შეიძლება ამის ლაპარაკი და ნუც მე მგონი ისტორიისთვის უნდა თქვათ. ისა, ბატონო, ნუც ნუ რავის მოეწყენა მე არავის აწერთ ამას არ ლაპარაკო, უბრალოდ მომეცათ საშუალება რომ სიმართლე თქვათ ბოლომდე. შემომითვალა რამდენიმე პიროვნებამ რომ რატო გონიაო და რატოა გარანტია გახუგიძესო რომ ის დაინიშნება მაინდამაინცო. ასეთ რთულ ვითარებაშიო რომ პარლამენტი არის წინ და რაღაცაო და მე ვთქარი ამას მე ჩემთვის კი არ ვაკეთებ, ვაკეთებ სახელმწიფო. ანუ ეჭვი გაჩნდა რომ ირგებს თავის თავზე ხო? ხო, თუ მე ვთქარი იქნება შესაძლებელი და მანდობენ ამ სამსახურს, მე ამისთვის ზარდვარ და არ იქნება და არც დავიკარგები მაგის გამოთქო და აი მოკლედ აი ამ სიტუაციების მერე მე ამოსული უშრული სამინისტრო. კიდევ ერთი აი ამ კანონ პროექტზე რო ვისაუბროთ. აი თქვენ როდესაც მუშაობთ ამ კანონ პროექტზე, ეს ახლა შრომაკაციეთ. აი თქვენ დაასახელეთ რომ ყაზახეთის გამოცდილება ნაწილობრივ გაიზიარეთ, მაგრამ კლიენტად არ გაგიზიარებიათ, რაღაცა მათი წარე გამოცდილებაც ხონდა. ეხლა მან რა მოხდა? ყაზახეთმა რადიკალიზმი აირჩია და რა ქნა ისიც შენგან საქმეთა სამინისტროდან წაიღო გამოძიებას და ოპერატიული სამსახურები და შენგან საქმეთა სარელი შენობა დარჩა და რა თქმა უნდა ეს არ იყო სწორი. მე რაზე ვამყარებდი, უბრალოდ იმ კანონ პროექტში შემოვიღეთ საგამოძიებო ოპერატიული ჯგუფი როგორც ერთ-ერთი სტრუქტურა გამოძიების. ეს რას ნიშნავდა, რომ თუ კი საქმე მოითხოვდა სპეციფიკიდან გამომდინარე, ოპერატიული მუშაკი ერთვებოდა და პროცესი იცნობდა ასეთ ინსტიტუტს. ასეთი ინსტიტუტის მიერ გამოძიებული საქმე უკანონოდ არ შეიძლებაოდა. ოპერატიული მუშაკები და გამოძიება. გათვალისწინებული იყო საგამოძიებო ბრიგადების შექმნა. ეს ჩვენ მქონდა, მაგრამ პროცესი ამას არ ითვალისწინებდა. ეს ხო პრაქტიკული იყო. პრაქტიკულად იყო იქნებოდა. მაგრამ აი ეს ყველაფერი ჩავდეთ. და რაც თავარია, ჩვენ ავიღეთ პასუხისგებლობა გაუხსნა დანაშაულებზე. ეს იყო თავარი. ისინი რას ამბობენ მოწინააღმდეგეები? აა თქვენ მოგვაყრით ამ გაუხსნა საქმეს, თქვენ მარტო დაახსენეთ. არა ბატონო, აღიძვრება საქმე, გაუხსნა საქმე რამდენი აღიძვრია? ჩვენ დამნაშავე ყო და გიგო. ჩაოლებრივად ეს წვირთი ავიღეთ ჩვენ და სტატისტიკაც ჩვენ ავიღეთ. შედეგზე ვაგებდით ჩვენ პასუხს. გახსნა რამდენი იყო, გაუხსნელი რამდენი იყო და საერთოდ მთელი ეს თვირთი წამოვიღეთ აქეთ, მაგრამ მაინც ამან აღიშველა და მაინც ის რომ ოპერატიული სამსახური თქვენ არ შეყავდა, ამით მონსტრის თავიდან აცილებს და აიერდეთ, იმიტომ რომ ეს იყო საშიშროება იქნებოდა ეს რაღაც. ეს უკვე არ იქნება. და სულაშორის ყაზახეთის გამოცდილებამ დაადასტურა ორი წელი და გაუგმეს ეს, რა თქმა უნდა, ძალიან საერთოდ. აი ბატონო, ძალიან მიყვრის. აი როგორ შეძლო რუსეთმა ეხლა იმ საგამოძიებო კომიტეტი ჩამოყალიბებო და ფუნქციონირებს უნდა. აი შინაგან საქმეთა სამინისტრო ეხლა რაღაცა გარედან აუცილებლად გამოჩნდებოდა. მე იქ ეხლა ესეთი რაღაც პრობლემებს ვერ ხედავ და ძალიან ყოველ შემთხვევაში მე კინოფილმების დონეზე მაინც ვადევნებ თვალყურს და დამოკიდებულება არ ჩანს. აი ესეთი ისე. აი ხო ისე მე ასევე ეს აუცილებლად გამოჩნდება. სულ მაინტერესებს რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია არ ვერ ხედავ ამას, არ ვიცი. სხვაშორის ბელორუსიამაც გააკეთა ეხლა და ეს შვაზის რესპუბლიკები არის. კიდევ ერთი მოწინააღმდეგეები თქვენ ის იმასაც ამბობდნენ, რომ აი ანგლო-ამერიკულ ქვეყნებში, თქვა კონტინენტურ ევროპული სამართლის ქვეყნებში, ხო, დეცენტრალიზაციისკენ მიდიან და რაღა თქვენ აი ესეთი ძლიერი ცენტრალიზაცია გინდათ, მაგრამ აი შეკითხვა მექნება, რომ ჯერმა მიკი ვიცი, მაგრამ აყურებელს მინდა გავაგებინოთ. ყველაფერი ამის შემდეგ, უკვე რამდენი წელი გავიდა. კი. პოზიცია თუ შეიცვალეთ, იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა მოხდეს კონცენტრაცია. თუ აი ჩვენ ვარგონთებავთ, რომ თავი რა იცი, ჩვენ ამბობთ იმ და დღევანდელ ვითარებაზე აუცილებლად ვისაუბროთ, ხო, რომ აყურებელმა გაიგო. და თუ არ გვექნება დაგვეყოფა დრომი კიდე ერთი შეიძლება გადაცემას მიუძღვნათ. ამის ისე გითხრათ, კაცო, ჩვენ თუ გამოძიების ინსტიტუტს ცნობთ,
და ამბობთ, რომ გამოძიება უნდა იყოს ქვეყანაში, გამოძიება. რაც უფრო კომპაქტური, რაც უფრო ცენტრალიზებული, რაც უფრო სამართავად ადვილი, რაც უფრო ერთიანი პოლიტიკა გატარდება, შეგვით ამას რა ჯობია. ეხლა 7 თუ 7 სუბიექტიანი გამოძიება გვაქვს დღეს საქართველოს. თითქმის ყოველდღემატებას, ყოველდღურად ყოველ. ეს აღარ არის პრობლემა, ხო? და თუ ამას კიდე, რა ვიცი, იმასაც დავუმატებთ, რომ გაჩნდა ისეთი ინსტიტუტები გამოძიების დეტექტივ გამოძიების თანაშემწეობა. ეს სხვა თემა, ამაზე კიდე საუბრება პარაკოთ. არა, კანონი არ თვალისწინებს, არ წარსებობს ასე ის. არა, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ჩვენ დღეს აი ჩვენი გაგებით რა, ეხლა ჩვენი გაგება არ იყო სხვანაირი გაგება, ჩვენი გაგება იყო მარკშეგნებით გამოწეული და კანონის ცოდნით გამოწეული, პრაქტიკაზე დამკვიდრებული, ხო? გამომძიებელი არ ვიცი დღეს მე. აი გამომძიებელი, რომელიც მარტო გამომძიებას აწარმოებს, ასეთი არ ვიცი. მართლა არ ვიცი და ძალიან მიჭირთ. ეხლა ხანცხანი ვითხიან, რომ ეხლა აი გადამზადება ხوار ვიშველისო, მე ვერ მკითხეს ესა, მე მინდა გითხრა ყოველდღე. კაცო, გადამზადება იმ კაც შეიძლება, ვინც მომზადებულია და თუ არა, ის საერთოდ მომზადებული არ უნდა გადამზადო. კაც არ უნდა გადამზადო. ის მომზადებული იყო, კაცო რომ გადამზადო და არ არის მომზადებული და როგორ გადამზადო? კიდე საქმეები. აი და თქვენ აი იმ კითხვას დაუბრუნდეთ. აი შეიცვალეთ რა პოზიცია. მე მახსოვს რომ თქვენ ოდნავ კი რაღაცა ფორმით მე გეტყვით ცხოვრება მოიტანა. რადგან თემო, ეხლა ჩვენ რომ მაშინ 95-ში და 16-ში ასე მათ ვამბობდი. ჩვენ იმაზეც ხונה გათვლიროთ რომ მოიტანდა კიდე თავის კორექტივებს და შეიძლება კიდევ სხვანაირად ჩამოყალიბებული. აი ეხლა მე ჩვენ როცა სახელმწიფო კომისია შევქენით, ლატო ჭანტურია იყო თავმჯდომარე და მე მისი მოადგილე გახდით. მაშინაც მე ვიყავი პრინციპული რომ უნდა გამოძიება იყოს ცალკე. არ დამიჭირებს ხარი, მაინც სხალშორის იყო ასეთი პიროვნება როი გოტსონი ჯორჯტაუნის უნივერსიტეტის სტრატეგიული კვლევების ცენტრის დირექტორი. ძალიან ძლიერი პიროვნება, რომელმაც ფაქტიურად სამართალდაცვის სისტემის შექმნაში ლომისილი ითამაშა იტალიაში, როცა მაფიო კლანებთან დაიწყო იტალიამ. აი ეს კაცი იყო ჩვენთან კომისიაში. ის მიჭერდა მარტო მხარს. და რანაირ რა შეცვალე მაშინ, აი როგორი შეკითხვა მომიცი, რა შეცვალე მაშინ? აი რო უყურე ამ დანაშაულს და დავყავი ჩემს ხედვაში ეს დანაშაულები, მაინც მივედი როგორ დასვამდე, იცით? გაჩნდა ახალი ტიპის დანაშაულები, ეკონომიკური დანაშაულები, ფინანსური დანაშაულები, რომელსაც აი ამ წმინდა კრიმინალურ დანაშაულთან არ აქვს კავშირი და ვთქვი რომ მოდი იქნება ორად გავყოთ ის რაც სისხლის სამართლის ხაზით მიდის ზუსტად, ამაზე იყოს ცალკე გამოძიება. რაც შეეხება ფინანსურ და ეკონომიკურს, იმდანაც სპეციფიკურია ის, ნახევრად ბუღალტრები, ნახევრად ფინანსისტები, ნახევრად ის რა ქვია, იმ დარგის სპეციალისტები. ხო, ასეთი ვარიანტი წარმოვაყენე მაშინ, რომ შესაძლებელი იყო ორი მიმართულება ქონოდა გამოძიებას, ერთი გამოძიება უნდა ყოფილიყო ზუსტად კრიმინალური ტიპის დანაშაულების საგამოძიებო ორგანო და მეორე ფინანსური და მისი ყოფნა ფინანსთა სამინისტროში სამშობლოდ შესაძლებლად მიიჩნევა. რესურსი, ტექნიკა ჰქონდა, მისაშუალება და ყველაფერი ჰქონდა. სხვა შორის ყველაზე კარგი რესურსი მათ ჰქონდა. ჰქონდა და კიდევ მე როდესაც თქვენს დაშორებს ვესწრებოდი და ჩვენ ერთად ვაკეთებდით, აი თუ მანდა მაინც ვიღაცას ეშინია რომ შენგან საფეთა ბაზა სამინისტროში არ უნდა შეიფრას, რომ შევქმნათ ბატონო იუსტიციის სამინისტროს ბაზაზე. ჰქონდა მე ეს. ჰქონდა, დიახ, მე თქვენ შეგახსენოთ მინდა თუ ვინმე სამიშიში აქვს იუსტიციის ნეიტრალური სამინისტროს ბაზაზე შეიფრას ესო, მაგრამ ასე ცუდი არ იქნება. არ იქნებოდა რა თქმა უნდა, ამით კიდევ ეს ახსნილი იყო ძალიან საინტერესო. აი გამოდის ფედერალურ ბიურო არის იუსტიციის სამინისტრო. დიახ, დიახ და რაც ყველაზე მთავარია, ჯერ ერთი რა არის იცით, ჩვენ დღეს აი მოდი დასამალი არ არის, აი ვიწრო პროფილის გამომძიებლები ყავს თუ ყავს გამომძიებლები. არა და ეს რასიზამ და ისეთ ყველა კატეგორიის საქმე მოხდებოდა, პროფესიონალიზმი გაიზრდებოდა, რაც ყველაზე მთავარია გათანადდებოდა მათი შემოსავლების და ხელფასების ამ გამომძიებლების, რაც ასევე მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე კიდევ მთავარია გადაწყვეტა ჩვენ მდებარეობის საკითხის გადაწყვეტის აი ეს ხან გენერალურ პროკურორს მივანდა ეს პოზიცია ხან საკითხის სამართლის საპროცესო კანონმდებლობით ხაც გამოქმედებარე აქტის დონეზე არა და უკვე ყველას ეცოდინებოდა რა კატეგორიის საკითხთან ქონდა და იქ განათემული ერთი გამასენდა ხო არა ეს არა ჯერ გვაქვს რო და მე არა პირიქი ძალიან საინტერესო ხაში არა ბატონო ესე იგი ჯერ კიდევ მოსკოვთან ჰქონდა ჩვენი საურთიერთობა და
დავრეკ ეგ ჩემს კოლეგებთან ერთ-ერთი ჩემი კოლეგა გახდა მთავარი საგამოძიებო სამართლოს უფროსი მოსკოვში. კოჟევნიკი ორი იყო ძალიან ისეთი კაი კაცი, ერთად ვსაუბრობთ მოსკოვში აკადემიაში და ას უთხარი, აი ასეთი ნაბიჯი გადავდგით, მე უთხარი და ასეთ რამეს ვაპირებ. ვაუ, მაგარია მითხრა ჯემალ. ასე მითხრა რა, ბოდიშვილი რუსული გამოთქმულისათვის რა. ფუტბოლიატი, ფუტბოლიატი წინი ძელამიო რა, თუდასუდაო. ეს რაც არ იქნებაო, გამიგეთ ეს ბურთაობა საქმეებსო. დაი თქვენ რო რა გეთახვევი. ფუტბოლიატი, ფუტბოლიატი ძელამიო. სამწუხაროდ ეს საინტერესო იდეა იმის თომესე დარჩა. არგენზი არა 1998 წლის 63-ის 83-ში შევიდა ზარაში. მაგრამ აი საინტერესო იქნება, რა სახთი იყო წარმოდგენილი ამ კონტექსში გამოძიების ორგანიზაცია და თქვენს დაბარშვით ამ ამ შეკითხვას აუსვან ბატონ მიხეილ პამი. ეხლა მე მოსალმები არა ნიშამ. მოგესალმებით. დრო გაგბირდის ულმობლად და მოგესალმებით. წინა საპროცესო კოდექსით გამოძიება ექვემდებარებოდა პროკურატურას, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს საგამოძიებო დანაყოფებს. რაც შეეხება თვითონ გამოძიება არ იყო პირველი სტადია, პირველი სტადია იყო სისხლის სამართლის საქმის აღძვრა. რაც იმას გულისხმობდა, რომ როდესაც შევიდოდა დანაშაულის შესახებ შეტყობინება შინაგან საქმეთა ორგანოებში თუ სხვა სამართალ დაცვა ორგანოებში, ტარდებოდა მოკვლევა. მოკვლევის ძირითადი დანიშნულება იყო დაედგინა ადგილი ჰქონდა თუ არა დანაშაულს და თუ დანაშაულს ექნებოდა ადგილი, ასეთ შემთხვევაში მოკვლევი სამსახურის ხელმძღვანელს პროკურორს გამოძიებას უფლება ჰქონდა რომ აღეძრა სისხლის სამართლის საქმე და გამოსაძიებლად დაქვემდებარებოდა გამოძიებას. გარდა ამისა, თუკი დაკავებული იქნებოდა, თქვა ეჭვრანი იყო მაშინ ესეთი სუბიექტი, 12 საათში უნდა მომხდარიყო მოკვლევა, 12 საათის ფარგლებში უნდა აღძრულიყო სისხლის სამართლის საქმე და გადასცემოდა გამოძიებას და გამოძიებელი მიძიებდა სისხლის სამართლის საქმეს. გარდა ამისა, ამ დროს ამ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით ბრალდები მხარე უფრო ფართოდ იყო წარმოდგენილი. გამომძიებელთან, პროკურორთან ერთად ბრალდები მხარეთ ითვლებოდა დაზარალებული სამოქალაქო მოსარჩელე, მისი წარმომადგენელი. მაშინ არსებობდა სისხლის სამართლის პრობლემის ოთხი სახე. ეს არის საჯარო, კერძო საჯარო, სუბსიდიური და კერძო. ახლა ამ შემთხვევაში გამომძიებელი და პროკურორი საჯარო სამართლის სისხლის სამართლის დევნაზე ახორციელებდნენ სისხლის სამართლის დევნას, ხოლო რაც შეეხება დასარალებული კერძო და კერძო საჯარო სისხლის დანაშაულებს ახორციელებდა ასევე სისხლის სამართლის დევნას და იყო მეოთხე სუბსიდიური სისხლის სამართლის დევნა. სუბსიდიური სისხლის სამართლის დევნა ნიშნავს იმას, რომ თუკი პროკურორი არ დაეთანხმებოდა სასამართლოში ბრალდებას, შეეძლო უარი ეთქვა ბრალდებაზე, გასულიყო სასამართლო პროცესიდან და მხარს უჭერდა დასარალებული და ასე შემდეგ. დასარალებული აგრძელებდა და ასე შემთხვევაში აწყდებოდა სისხლის სამართლის საქმე და ჩვეულებრივად გრძელდებოდა. და ძალიან გვეხმარებოდა კიდევა ჩვენ გამომძიებლებს და პროკურორებს დასარალებულის პოზიცია ცალკეულ შემთხვევებში. ხშირ შემთხვევებში. ხშირ შემთხვევაში აი მასზე იყო აგებული ყველა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოწადინებული იყო, კონტროლებული იყო, შეიძლება ვთქვა სუბიექტივიზმი ახასიათებდა, მაგრამ იმის მიზეზი გამოგვერიცხა. გამოგვერიცხა ჩვენ და დაგვეყრებია ჩვენ. და სხვა ჩვენი საინტერესო რა არის, ბატონო ჯიმან ბატონო თემურ, რომ 2005 წლის 22 ივნის მახსოვს ესეთი კანონით გამოძიებელს ჩამოერთვა ბრალდების მხარე და ახორციელებს სისხლის სამართლებრივი დევნას. ეს ბრალდების მხარე აღარ იყო. აღარ იყო და მაგრამ სისხლის სამართლებრივი დევნას ახორციელებდა და ეს გრძელდებოდა სხვა შორის 2010 წლის 1 ოქტომბრამდე, სანამ მიიღებდნენ აი სისხლის საპროცესო კოდექსი. აი მოდით ახალ საპროცესო კოდექსით როგორ იყო წარმოდგენილი დაზარალებული. დაზარალებული კი არა, გამოძიების ორგანიზაცია, გამოძიების უფლება მოსილება და კენაც შევკრათ წრე აი ამ თვალსაზრისით. წინა საპროცესო კოდექსით ხო? აი ახლა აი ახლა აი ბოლოს 2010-ის ეს რაც მოქმედებს 2010-ის 2005-ში ცვლილებები შევიდა პრაქტიკულად, მაგრამ 2009-2010 წელი მე თუ მკითხავ, ეს იყო პერიოდი, როდესაც გამოძიება
ლამის გაქრა და სხვაში ის ერთი რაღაცა ბატონო ძემურ ალბათ დააკვირდებით რომ ფაქტიურად როდესაც მოვიდა ის ხელისუფლება წინა ხელისუფლება წინა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შევიდა დაახლოებით 800 წვლილი. და ფაქტიურად რა მოხდა? იცი, ფაქტიურად მოხდა რომ სახე დაკარგა წინა საპროცესო კოდექსმა. ბალანსიც დაიკარგა. კი, ბალანსი გამოუყენებელი აღმოჩნდა. და ფაქტიურად აი ეს რეგულაციები, რაც განხორციელდა 2005 წელს შემდეგ, აისახა აი მოკვეთ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში. ეხლა რაც შეეხება გამოძიებელი დღეს, გამოძიებელი მოკრესელებად რომ უკვე ეს ბრალდების მხარეა, ნუ დისკრეციულ სისხლის სამართლებრივ დონეს ახორციელებს პროკურორი და მისი უფლებამოსილება ძალიან ძალიან დაბალ დონეზეა. ის მხოლოდ ერთია, რომ იძიებს სისხლის სამართლის საქმეს და ავალია გამოძიება. გამოძიება კიდე რა არის? გამოძიება ეს არის უფლებამოსილი პირის მიერ განხორციელებულ მოქმედებათა ერთობლიობა, რომლის მიზანია კიცებულებათა შეკრება. ანუ ამას ახორციელებს და ყველაზე ცივი რა არის კიდე ვიცით, ამაზე არ შეიძლება არ გავამახვილო ყურადღება. წინა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 62 მუხლის თანახმად ბატონო თემურ აი როდესაც თქვა მრავალ ეპიზოდიანი სისხლის სამართლის საქმე იყო და რთული იქნებოდა საგამოძიებო ჯგუფი. ამას დაკვირდება გამოფონდა პროკურორს ან საგამოძიებო დანაყოფის უფროს და ფაქტიურად ამ დაკვირდებაში იყო ასახული ის გამოძიებლები, რომლებსაც უნდა გამოეციებათ სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ წარმოებაში ჰქონდა მხოლოდ ერთ გამოძიებელს. ანუ ერთი გამოძიებელი, რომელსაც წარმოებაში ჰქონდა მიღებული, ხელმძღვანელობდა. დღეს რა ხდება? დღეს ხდება ის, რომ აგერ არავის არ დაკვირდება, არ იქნება და პროკურორის დავალებით შეუძლია გამოიძიოს ნებისმიერმა გამოძიებელი. ეხლა კერძო დავალებები ხო ესეც. ეხლა გიკითხებით ბატონო ძემა, ეწინააღმდეგება თუ არა და არგვეს თუ არა ამ შემთხვევაში ბრალდებულის ინტერესებს. არგვეს. იმიტომ არგვეს, რომ ფაქტიურად დადგენილებაში როდესაც გამოქონდა, იქ იყო ჩაწერილი, რომ სისხლის სამართლის საქმე წარმოებაში მიიღო თქვა მიხეილ მამიაშვილში იყვნენ ეს სადა ეს პიროვნება და ეს ეცნობოდა ბრალდებულს. და ბრალდებულმა იცოდა ბატონო თემური, რომ შეიძლება აცილება უნდა, ხო? ხო, და ეს მომოდა ეს უფლება, აცილების უფლება. აი, რა საინტერესო თემას ამოწია თქვენ აი ხლა. დღეს ძალიან ხშირად გვესმის, რომ თქვათ, იკი არა, იქ უნდა გადაიყვანოს, ასე არ უნდა თქვათ, იქ ბრალდებულს ხო, განსაჯელს, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება იმ პერიოდში პროცესითაც კი და არ ქონდა უფლება ეკითხა ვის ავალებთ ამ საქმის გამოძიებას და იმის მიმართ მე აცილება ხომ არ გამაჩნიაო. კი და კიდე რაც ავარია ბატონ თემურ შევისწავლე მე საქმეს დავიტერესდი და მივიღე ძალიან საშინელი სურათი. ფაქტიურად სასამართლო პროცესზე როდესაც მოგახსენებათ რომ ეხლა ჩოლებული მოვლენათ არის გადაქცეული რომ გამოძიებელი იკითხება სასამართლო პროცესზე და როდესაც ეკითხებიან რომ აი ვინ დაგავალა შენ გამოძიების ჩატარება ჯგუფში იყო ეს აი პასუხობს გამოძიებელმა ან და პოლიციის უფროსმა. უხოთ რა ხდება? თვითონ მიხვევა ეს საპროცესო კანონი ორგანიზაციულად ეს მოიშალა არა და მოშლილია და რაც არ ვარდა აი ახლა მივადექი ძალიან არაერთხელ აღნიშნავს მიაქციეთ ყურადღება ბრალდების ხარი არ არის ხო ბრალდების ხარია გამოძიებელი, მაგრამ სისამართლებრივ დონეს არ ახორციელებს. პრაქტიკულად წმინდა აი ტექნიკური საკითხით არის დაგაგებული იძიებს, ხო? და ამ დროს პასუხისმგებლობა ნახეთ ანუ ჯემალ სრულად ყოველდღე და უბიბურად უნდა წამოს გამოძიება. მას აქვს უარა რესურსი. აი მე თუ მკითხავ, არა მხოლოდ გამომართლებელია საკანონმდებლო დონეზე, არამედ ამორალური წყია. მოთხოვო ადამიანს ის რისი გაკეთებაც მას არ შეუძლია. და ამას დავუმატებთ ამხრივად ერთ ამას. ამის აპირისპირდოდ, ვისაც ყველაფერი შეუძლია, პროკურორს, ის მასთან დაკავშირებით აწერია. უფლებამოსილია გაუხოს გამოქვეყნებარი გადაწყვეტილებები. ანუ უფლებამოსილება ზოგიერთ მაგაიგო ისე რომ ვალდებულია არა. მაშინ ჩაიწერებოდა როგორც წერია პროცესში, რომ ვალდებულია გააუხმოს. ეს ჩაიწერა შეგლებულად, რომ გამართლებული ყოფილიყო უკანონო გადაწყვეტილებები შემდგომში და კიდევ ერთი დასარულებულის ინსტიტუტი რო გაქრა. აი შეგახსენოთ მინდა ერთი რამ.
იყო პერიოდი, როდესაც 1 მილიარდიან ბიუჯეტში 18 მილიონი იყო საპროცესო შეთანხმებით შეტანილი. ანუ 18% სულ ცოტა იყო საპროცესო შეთანხმებიდან შეტანილი ბიუჯეტში. რატო? იმიტომ რომ არ გითხეს არაფერი დაზარალებული. გასაგებია და ხშირად ვამბობ, ადამიანი ხალი გაუპატიურეს. ხო, მაგრამ საპროცესო შეთანხმებით ანხაშებიდან ბიუჯეტში კი, მაგრამ დაზარალებულს რა, რასია მოვლენა მიიღო ამით გეკითხებით მე თქვენ. ბატონ თემო, რა გამახსენდა ისეთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება გირგვიანი საქმეზე. დიახ. კი, რამდენჯერმე წავიკითხე. ძალიან საინტერესო დოკუმენტია. იქ იყო ასეთი ჩანაწერი გაკეთებული, რომ საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობით პროკურორმა რო აიღო თავისთავზე ვალდებულება, რომ დაიცვას დაზარალებულის ინტერესები მთლიანად გამოძიებისა და სასამართლო სტადიაზე, ეს კიდევ იმას არნიშნავს, რომ დაზარალებული უფლებები მართლაა დაცულიო. ნახეთ, აი როგორი შვენიერის გამარტება სოფლიოში. აი ჩვენ როცა გახსოვთ, ჩვენ ამაზე ვქონდა მსჯელობა. სრული სახელმწიფო იუსტიცია. რა ჩვენთან იყო ქვეყანაში, ასეთი არ იყო სოფლიოში არსად. იქ დაზარალებულს ყოველთვის ჰქონდა ყოველთვის უფლება რაღაცა გაესაჩივებინა, რაღაც კატეგორიაზე სამართლებრივი დევნა განეხორციელებინა. ყოველ შემთხვევაში პირად უფლებებს რაც ხელყოფდა, გაუპატიურება იყო, ცირცამება, ცირცამება ჩვენ საერთოდ ამოვიღეთ. შეურაცხყოფა როგორც დაშაული არ გვაქვს და ასეთ პირობებში ჩვენ გვინდა აი მოთხოვნები ნახეთ საზოგადოების როგორია. აი ამერიკაში მოსამართლე რო თავისუფალია. ამ ხალხს ვერ გაუგია ერთი რამ. ამერიკაში სხვა კანონმდებლობა, სხვა ინგლისში სხვა კანონმდებლობა, იქ პრეცედენტული სამართალი მუშაობს. ჩვენთან მოსამართლე არის ჩარჩოებში მოქცეული. ამ ჩარჩოს იგი ვერ გაცდება. თუ გაცდება, მისი პასუხისმგებლობის საკითხი დადგება. 197 მოხლე რო ამოვიღეთ უკანონო გადაწყვეტილება, ეს არნიშნავს იმას, რომ იგი სამოხელეო დანაშაულის სუბიექტი არ იქნება. მეთანხმებით, ხო ამაში? სავსებით. ხო და აქედან გამომდინარე და კიდევ აი ბატონო მიხეილ გაქრა ეს და რა არის ეს აი პრაქტიკა მაინც მიიყვანა თვაც გამოძიება და პროკურატურა იქამდე რომ ის ძველი რაზე ზუარი ითქვა მე ინერციით მაინც გამოიყენებინა წელასარ გამოძიებაში დაბრუნებაო აი გზავა მაგრამ გასულ 2010 წლის იუსტიციის მინისტრის 181 ბრძანება უნდა მეიყო ხო დაბრუნება ესე დამატებით გამოძიებაში მე თურმე ესე იგი ჩვენ გვეგონა როცა სწავლობდით უნივერსიტეტში მე ვასწავლიდი და პრაქტიკულად საქმიანობდით რომ თურმე უნდა გვეზრუნათ ინდივიდის ინტერესებზე და გამოვიდა იმ ბრძანებით რომ ინდივიდზე კი არა პროკურატურის არამედ მხოლოდ სახელმწიფოს თითქოს საჯარო ინტერესები სახელმწიფოს ინტერესებს და თითქოს ეს ინდივიდის დაცვა არ იყოს სახელმწიფოს და საზოგადოებრივ ინტერესი აი ეს არის აი საზოგადოების გაუჩვითნობიერებლობა ახლა მე მეთანხმებით ერთამაში ელემენტარული ცოდნა ჩვენ დროს ნებისმიერ თანამდებობას მოხელეს ჰქონდა იურიდიული მიმართულებით ხო იყო და მოეთხოვებოდა კიდევაც დღეს მე ისეთ რამეს ვისმენ უბრალოდ კარგია რომ ხალხმა აგირჩია მაგრამ ის ხალხის უნდა იყოს რაღაც იმ დონეზე რომ ელემენტარულად ვისირჩევს ამაზე პასუხისმგებლობა მანაც უნდა იყოს ყოველთვის არ გამოვეს ყველა გახსოვთ კიდევ ერთი ასეთი მომენტი თქვა აი ეტაპი წელასარ გამოძიება რომ მოეშორებინა წინასწარ და გამოძიება დაეტოვებინათ მარტო მოკლევაზე იქ თქვა თითქოს უარი წინარე მოიგო მაგრამ სინამდვილეში რა ხდება არც ერთი საგამოძიებო ორგანო და პროკურორი არ იწყებს გამოძიებას სანამ რაღაც შემოწმებას არ ჩაატარებს მაგრამ ეს ხო კანონზე ზეგანდება და ჩვენზე უფრო ჭვენები აღმოჩნდნენ უკრაინელები 59 მოხლეა სამართლის პროცესში რომელიც ფაქტობრივად აი წინასწარ შემოწმების პერიოდს აწესებს ხო აწესებს ანუ ეტაპს რაღაცა გამოძიების ეტაპს ეს არ გვინდა ამის აღიარებას არ გვინდა მაგრამ შიდა მოხარებისთვის რაზეც ხელი ყოველას არ მიუწოდება ასეთი რამ არსებობს და ფუნქციონირებს აი ეს ძალიან რთული მომენტების წინაშე გვაყენებს კიდევ ასეთი აი შემოღებულია თქვენ ბრძანეთ დეტექტივ გამომძიებელი დეტექტივ თანაშემწე აი რამდენად ინსპექტორ გამომძიებელი აი მე ცოტა ასახარნა დავშვამდი რამდენად კონსტიტუციური ამ ტერმინოლოგიის შემოღება ასახათ არა კონსტიტუციური ესე იგი როცა ვღებულობ ჩვენ ნორმატიულ აქტს და ნორმატიულ აქტმა დაამკვიდრა ეს კანონმდებარე ნორმატიულ აქტმა კანონმდებარე ნორმატიული აქტი უნდა მივიღოთ რისთვის უნდა გამომდინარეობდეს კანონიდან და მის შესასრულებლად და ფაქტობრივად ის რაც მიიღეს კანონმდებარე ნორმატიული აქტის სახით ეძინამდებება კანონს ეხლა მისი ავტორს რომ კითხოთ რომელი კანონის შესრულების მიზნით გამოიტანე ეს კანონი და რომელ კანონს დააყდენი ეს შენი ბრძანებაო? ვერ გეტყვის, ხო? დიახ. აი როგორც ოდესაც ჩვენ ზოგად დებულებებში ქონდა სამართლის პოლიტიკის იქ წერია რომ თქვა 105 მოხლეა ხო სამართლის პროცესიო? სამართლის პროცესი 105 მოხლეა. სულ სხვა რამე წერია. აი აქედან გამომდინარე, იცით, ადამიანები ძგებიან კანონზე მაღლა. განსაკუთრებით თუ ისინი თანამდებობის პირები არიან.
ხოდა ჩვენი გადაცემის მიზანი სწორედ ეს არის, კანონი და სამართალი. მივიღოთ ისეთი კანონები, რომელიც იმუშავებს, და თუ მივიღებთ ამ კანონს, უზნობოთ მისი აღსრულება. ბატონ თემურ, აი თუ შეიძლება იმ პერიოდს, ესე 98 წლის საპროცესო კოდექსი, მერე მოხდა მისი გადამუშავება თუ ეს რა ქვია, შეცვლა ინდონეზიაზე, რომ მისგან აღარაფერი არ დარჩა. 70 წელს შევიდა, მე 50 უცხო. დიახ, მე 2009 წელს მივიღე საპროცესო კოდექსი და 2010-ში შევიდა. რა დავინახე, აი ჩემი აზრი მინდა გითხრა. რა იყო, აი რა პოლიტიკა იყო ჩადებული, რომ ასე გამომძიებლის მდგომარეობა დაასუსტეს, საერთოდ გააქრეს, დაზარალებული გამოიყვანეს თამაშიდან, აი კარგი გაგებით რო ვთქვა. რაში იყო საქმე? საქმე იმაში იყო, რომ ერთი გამოცხადა ნულოვანი ტოლერანტობა. გაიადვილეს გამოძიების პროცესი. აბსოლუტურად გააადვილეს აი ამ გამომძიებლების იმით რა ქვია, უფლებების მაქსიმალური შეზღუდვით, დაზარალებულის ინსტიტუტის თითქმის გაუქმებით და პროკურორს მისცეს ყველაფრის უფლება, მოსილება და პროკურორის მიტანილ საქმეს სასამართლოში პრობლემები არ ექმნებოდა. მაზე დგებოდა განაჩენი. აი ნახეთ, ეს მე არ ერთხელ მომისმენია ასეთი ისა, რომ ეს გამოძიება, ეს ბიუროკრატიული ეტაპია, რა თქვინდა, გისთვის გვინდა, ზედმეტია, გავაადვილოთ საქმე რა. სწრაფად მივიღოთ შედეგი. სწრაფად შედეგის მიღება ამ სისხლის სამართალ წარმოებასთან მიუღებელია და არ არის სწორი. ისა ხიფათთან დაკავშირებული ადამიანის უფლებების დარღვევის პირველი წყაროა ასეთი სრაფი და გაადვილებული პროცესები. კონვეიერი კარგია ქარხანაში, ფაბრიკაში, მაგრამ კონვეიერული წარმოება გამოდიებაში. უყურეთ რა თქმის იმის დროც მონახეს და თქვენ მოდი გონილულ ადებში ვიზიოთ საქმეებიო. და ეს გონილულ ადამიანები ერთმა უცხის რანაირია. ერთი ის გონილული ერთი წელი ზოგის ვიზიო. გამომძიების ყველაზე დიდი პრობლემა, ახლა 25 წელი ვიმუშავე ამ სისტემაზე. ყველაზე დიდი პრობლემა იყო საგამომძიებო ვადა და საპატიმრო ვადა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ის უნდა დამორჩილებოდა ამ ვადებს, არ დაემორჩილებოდა და დაკარგავდა სამსახურს. ეხლა აი მე ვერც კი წარმოვიდგენ ეხლა, რომ გაუხსნელი კოლუბი საქმეზე შეიძლება 15 წელი იძიოს კაცმა და თქვა, მე ვიძიებ, რა გინდა? მე ადამიანთანებია გამომძიება, ვადა მაქვს ბატონო. არის ეს სწორი მიდგომა? არის ეს გამოძიების ყოველმხრივ სრულყოფილი და ობიექტური და სწრაფი ჩატარება? მეტი არა ჩემი თემა. ეფექტური თუ არის? ეფექტური ვერ იყო. ბატონო, კიდევ რა არის? არის დანაშაულებები, რომელსაც ხალხსმულობა არ აქვს, ხო? ესე იგი, მთელი ის უნდა იციო და იციო, იციო და იციო და თან კიდევ ერთი მინდა რა, რომ უფრო მაყურებლებისთვის იყოს ცნობილი წერა, კარგად აღნიშნა ბატონმა თემურმა და ბატონმა ჯემალმა, რომ აი დაზარალებული ინსტიტუტიო ნულის დონეზე დაეცაო. აი ერთი პატარა მაგალითს გეტყვით. ერთი პიროვნება გაამართლეს. გაამართლეს და საპროცესო შეთანხმება ჰქონდა გაფორმებული და რატომ, აი მოტივი რა იყო? რამ განაპირობა რომ გაამართლეს? ის რომ პროკურორმა ითანამშრომლა გამოძიებასთან. ამაზე სიცხვილი შეიძლება იყოს. ეს არის დაზარალებული ცნება. პროკურორმა ითანამშრომლა გამოძიებასთან. კი, იქთან გვიწერია კიდევაც ჩვენ. მე მგონი ბატონო, ჩვენ დროში ვერ ჩავეტევი. დიახ და მე ახლა მიდოდა ბატონო ჯემა. აი ხედავთ რომ ეს პრობლემები დაგვეულთ. აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით გარკვეული სამუშაო იქნა გაწეული. გარკვეული ახლა ორი ტომი რომ შეიქმნა, ეს თავისთავად ნიშნავს იმას, თუ რა ხელა შრომა იყო და მე მახსოვს თქვენთან შეხვედრები, სხვაგან შეხვედრები, მსჯელობა და მახსოვს ასევე რომ ბევრ ინსტანციას მივაწოდეთ. აბსოლუტურად ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია სახლის ქუშია, თუნდაც მე და თქვენ შევხვდით, მაგრამ მივიღეთ მონაწილეობა. იქ მე მახსოვს, რომ თქვენ პირველად გააჟღერეთ ჩვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პრობლემას და ამ ორგანიზაციული საკითხების მოგვარება შეიძლება ერთი რამ. თუ არსებობს თქვა სასამართლოების შესახებ კანონი, პროკურატურის შესახებ კანონი, თუ არსებობს თქვა ნოტარიატის შესახებ, მოდით მივიღოთ და შემოვიმოთ გამოძიების შესახებ კანონი. მახსოვს სამარისებული სიჩუმე დარბაზში. არა და ყველა იქ იყო წარმოდგენილი, რატომ? ჩვენ მე ვფიქრობდი რომ ჩვენ მივაწოდეთ ის რასაც ისინი უნდა ჩამღაუჭებოდნენ და პირიქით. იქ კიდე ასეთი რამე ვთქვი ბატონ თემურ, რომ ძალიან მოკლე ფორმულა დავდეთ და მე ეს სულ მეკითხებოდნენ რომ საიდან მოიფიქრე ესო. ჩაულებრივი ამბავი იყო, ჩვენ ამაზე ბევრჯერ ვიმოწერთ. თქვით ასეთი რამე. რატო ხდებაო, რატომ არის საზოგადოება უკმაყოფილო და რატომ არ არის გამოძიება ეფექტური? გამოძიება იმიტომ არ არის ეფექტური, რომ დღეს
პროკურორი არის პროკურორის და გამომძიებელის და გამომძიებელი არ არის გამომძიებელი. მორჩა შედეგი არის ძალიან და იქ ხალოვანი შედარებას გავაკეთეთ კინოფილმს რო შევადარეთ იქ რეჟისორის ყველაფერი პროკურორია და ამას ვინ ეკითხებ აღუბედურს ამბროს პასუხისმგებლობა აქვს მომ დაკისრებულია. ეხლა ბატონთემო რო ისე არ გამოგივიდეს რა ვიცი შეიძლება კიდევ ერთი გადაცემა გავაკეთოთ მე მზადვა რატომ ამბობ იცი არ დარჩეს ჩვენს მაყურებელს ესეთი აზრი რომ თლად ცუდათა ვართ. დაიწყო სერიოზული ღონისძიებების გატარება რომ აი რაზეც ახლა ჩვენ 1 საათია რომ დავობთ რომ როგორმე ეს გამოსწორდეს და დაალაგდეს. აი ბატონო, ნეცხალი გაფრინდა, აი საპროკურორო დაწოს. აი ბატონო, ჯემა, სწორედ აი ამდე მივდივარ. ჩვენ მე მახსოვს, ჩვენ სამივენი ერთად ვიყავით, მაშინ და შინაგან საქმეთა მინისტრთან, როგორც ჩვენ უნდა და ყურადღებით მოვიდეს. მე იქიდან გამოვედი, ეს გახარია გასა. გამოვედი პანყოფილი. ნუ, ერთადერთი პიროვნება იყო დამეთანხმებით, ვინც ჩვენ მოგვისმინა, ჩვენი აზრი გაიგო. და არა პროფესიონალმა ამ გაგებით ახლა ის იურისტი არისო თუმცა განათლებული კაცი რო აშკარად ჩანს მე პოლგვარი პოლიტიკური სიმპათიების გარეშე მე ვამბობ ერთ რამეს რომ აი ამ პიროვნებასთან ჩვენი საუბრის შემდეგ დაიწყო აი პროკურორისა და გამოძიების საქმენობის გამიჯვნის გახსოვთ ბატონო რა თქვა რომ რაცო ეხლა კონფერენციას რო ატარებდო ეს ბიჭები იქ უნდა იყვნენო დიახ მან გადაწყვიტა ეს მან გადაწყვიტა დიახ იქ უნდა იყვნენო ხო და მივედი იქ რომ დაინახა მან ჩვენი კეთილსინდისიერება ამ საქმეების მიმართ. ორაფერი არ გვაინტერესებს ჩვენ, გარდა იმისა, რომ გამოსორდეს საქმე. ისე, ბატონო ჯემა, უკვე ეთყობა ასაკის თავისა შვება და აღულა უკვე ღერ გიგისაყვედურებდნენ იმას თავის თავზე ერგებს ბატონო ჯემალი ამასო. ჩვენ თავის თავზე არ მოგვიდი არასოდეს. მიდი თავდებებ ქონასე. რა თქმა უნდა, ეს მე ჩვენ ყველაფერი ავსახეთ, მე მინდა გითხრათ აი ამ საგამოძიებო სამართალში, იგი ორი ტომისგან შედგება. ამ წიგნის ავტორები ბატონ ჯემალისთან, კახოგიძესთან, ბატონი მიხეილ მანიაშვილთან, თქვენ მორამორჩილ თემობონიავასთან ერთად არის ჩვენი ახალგაზრდა კოლეგა და ცნობილი დეკანი, ფაკულტეტის დეკანი ირაკლი კაბისონია და რომარა ტექნიკური უნივერსიტეტის ზალისქმევა და მისი დეკანის და პირადად თქვენი ბატონ ჯემალ ეს ნაშრომი ვერ მომზადდებოდა, იმიტომ რომ ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ დამზადებულა, ამას დაჭირდა გარკვეულად ორი წელი, ძალიან რთული პერიოდი. მე აქედან მინდა მადლობა უთხრა ბატონ ირაკლი ლეგაბისონიას ამ გვერდში გამგომისთვის. სხვა შორის მასთან ერთად ჩვენ არ დადებოდი საპროკურორო სამართალს გავაკეთეთ, მასთან ერთად გავაკეთეთ და არაერთი სტატია მომზადდა და სხვა შორის მათ შორის ჟურნალისტებისთვისაც სახელმძღვანელო ვისაც ყო აქვს მაპატიეთ აი ასეთი ზედმეტის მომდის, მაგრამ არა ჟურნალისტ დაურიგია ჩვენთვის და უთვამს რომ მას წაიკითხა, ნახა და ის ფარგლები რაშიც უნდა მოქმედებდეს ჟურნალისტი მან გაიგო. აქედან გამომდინარე დღეს თუ იმას გონია რომ აი ყველაფერს იტყვის, გალანძღავს, გათაცხავს, დანაშაულში ამხელს აპასუხს არაგებს, ეს ასე არ იქნება. ჩვენ ვიცით ეს რომ არ ხდება. სამართალი ცხენზე ამხედრებულ ბრალდებულს, ბრალდებულს მიზნებს ურმით, მაგრამ აუცილებლად დაეწევა მაინც. ბატონ თემო, ჩვენი გამოძიებულ საქმეებთან ერთად რომლის შედეგებზე დღესაც პასუხისგებელი ვარ დარგვეშინია. დავტოვეთ შესანიშნავი ორი წიგნი. თან კიდე შევთავაზეთ. თქვენ თუ გინდათ ის 52000 საქმე დამთავრდეს, პრაქტიკული ღონისძიება შევთავაზეთ, რომ ამის დამთავრება შეიძლება 4 წელიწადს. სხვა შემთხვევაში ეს იქნება 10 წლეულების ხანგრძლივი თაროზე შემოდებული და ყოველთვის იქნება ალაპარაკო რომ ეს არის პოლიტიკური მართლაჯულება. თუ ვინმე ეს აწყობს, ნება მისია. მე მგონი არ არის არნა აწყობდეს. არ უნდა აწყობდეს. მისუბედეს ხელისუფლებას არ უნდა აწყობდეს. ხელისუფლება უნდა იყოს დაინტერესებული ერთხელ და სამუდამოდ გაწმინდოს ეს საქმე. ჩვენ თავაზობთ ჩვენ შრომას, დღესაც თავაზობთ ჩვენ შრომას, უანგაროდ ყოველგვარი არაზღაურების გარეშე, ყოველ შემთხვევაში ის მაინც შემიძლია უთხრა რომ ამ საქმედან საქმე გამოვადა პერსპექტივა, ამ საქმედან არაფერი მას პერსპექტივა არ გააჩნია. მე ჩვენ დროში უკვე ვიწვევით, მე მართლაც მინდა და თქვენ ძალეთ აი რომ დაიწყო ხონიზიებები გამიჯვნასთან და პირველის გამოჩნდა რა ძალიან პირველი ხარია რომ მე ვფიქრობ გაგრძელდება ეს რომ გაიმიჯნოს აი გაჩნდება უკვე არა საპროცესო ხელმძღვანელობა არამედ ზედამხედველობის ინსტიტუტის ქვედან ნუ შეგწובה წარსულისკენ მიბრუნება ვიღაცამ რეალურად როგორ არის ზედამხედველი ბატონო ასე ქართულ სიტყვიერებაში რა ვიცი ასეთი გენეალოგის სიტყვა მოიგონა ჩვენმა წინა გამომძიებელი ესე იგი, საქმე უნდა გამოიძიოს. გამომძიებელმა, კაცო და მიიჩნეთ ეს საქმე გამომძიებელს გამოსაძიებლად. პროკურორი იმიტომ არის, რომ ის გამომძიებელზე მაღლა დგას და საბოლოო გადაწყვეტილებას პიროვნების შესახებ ის დამნაშავია თუ არა უპროსორად იმ ეტაპისათვის ბრალდება უნდა წარუდგინონ თუ არა გადაწყვეტოს პროკურორი. ჩვენ ამაზე დამახმაროთ. კი ბატონო. მაგრამ საქმის გამომძიება მიიჩნეთ იმ კაცს,
ვისაც ეს ხელეწიფება, ეხლა ბატონო დუნა დავამთავროთ როგორ ჩანს. მე თუ არაფრის უკლებელი არ მექნება და მე თუ მაბურთავებენ წინ და უკან, მე არასდროს იმ საქმეს გულით არ გავაკეთებ, პასუხისმგებლობით არ გავაკეთებ, არ მოვინდომებ და შედეგიც იქნება სახეს. ესე მაინც უბედურება რა არის? არაფერი არ ევალება, მაგრამ ვიღაც რომ მოვიდეს და მოკითხოს, რატო არ გამოიძიო ობიექტურობას უყოფილიათო, პასუხს მაინც გამოძიებას ხოვე. ხო. მას ანუ რას ვაიძულებთ? ვაიძულებ რომ მე ეს არ გამოვიძიე, ან უცოდინარი ვარ, ან დამავალა პროკურორმა. ესე ხელი უნდა გაიშიროს. მაზე ალაპარაკი, როცა 80% იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიების სტატუსით მომუშავე არაიურისტია და სამართლის არამცოდნე. მე მინდა რომ ეს არ დარჩეს. დღესაც არ ვიცი პროცესი ბოლომდე, გასოდა. ესენი საქართველოს სამბია და რანარეთ უნდა მართონ პროცესი საქართველოს. სამთოში რანარეთ უნდა ისაო. მე მინდა თქვენის ნებართვით დაგემშილოთ. ხედავ რომ ძალიან საინტერესო მომენტში შევწყვეტ ეს საუბარი, ალბათ თქვენის ნებართვით შეგვეგვეხება საშუალება რომ გავაგზავნოთ ამ შეფასებაზე საუბარი და ჩემ ქვეყანას და ხალხს ხელისუფლებას მინდა უთხრა ერთი რამ. გამოიყენეთ ამ ხალხის გამოცდილება. მაგრამ თუ არ გინდათ გამოიყენოთ, ყოველ შემთხვევაში უკეთესი შექმნი და ჩვენ დავემორჩილებით ამ გადაწყვეტილებას. ბატონო, რაი მე ოპტიმიზმის საფუძველზე რა მოძიეს, იცით? თქვენს ბატონი მიხელის და ჩვენ საკმაოდ ინფორმირებული ვართ, კარგი ურთიერთობები გვაქვს ჩვენ პროკურატურასთან, შინაგან საქმეთა სახელმწიფო საბჭოს სამსახურთან. რა ვიცი, მე ყველა უწყებასთან მარც მე ძალიან ბევრი თანამოაზრე გვაქვს ჩვენ ახლა. კი, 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 უთავო. უთავო. აი, გენერალ პროკურორ შოცაძე, ყველა ერთი პროკურორს ვეკითხები, კაცო, როგორ ახერხებ ამდენი გამომძიებლის ხელმძღვანელობას და ყველაფერს ერთად, რა? თქვენ გჯერათ ესო მითხრა. და ამიტომ, ბატონო ჯემალ, მრავალ ეპიზოდიანი საქმეები გინახავთ. აი, ფრაგმენტებად დაშლილი, უბრალოდ აი სტაჟიორი, ყველა ვიყავი სტაჟიორი და გავიარე ჩვენ ეს ძალა სამარცხვენო არაფერი არ ამ, მაგრამ მე წლები ჭირდებოდა პროკურორად ჩამოყალიბებას, მის პროფესიონალურ ცნებას, ასევე გამოძიებაშიც და უარის ხმა იმ ხალხზე, აი ჩვენ ვინც დავასახელეთ, თუნდაც სამეგრელოში ვისთანაც მე მიწევდა ურთიერთობა, უშუალოდ საგამოძიებო სკოლა, აუ საოცრად სკოლა იყო, ხო? უბრალოდ არ იქნება მართალი და ანუ დამდგარი სკოლა იყო ეს, დაბზენებული. ეს იყო ჭიდილი, ასთა ჭიდილი, ვიღაცას ეგონებოდა უმოკოდით ერთმანეთს, მაგრამ ეს საქმის და ოპონირება იყო. ესე კარგი ეს მომენტი ახლა რაღაც მინდა თქვა. დღევანდელი გამომძიებელი, აი დღევანდელი გამომძიებელი. აი თუნდაც ისეთი 3-4 წლის სტაჟის მქონე გამომძიებელი. არის ჩვენი დროის სტაჟიორ გამომძიებელი. მისი უფლებებში ხო ეს სტაჟიორ გამომძიებელი როგორ დაგზერდნენ? გივიეხვალია დამზადდა სულ რომ ის შეცნობ არ დამეშვა ეს არა ეს გასულ თუ გივიეხვალია. კი, როგორ არ მაგრამ მე მიშაკურდაძეს სამ ვიყავი სტაჟირებას გავდივარ. იცი შენზე იდობა საქმე, მიიტან ამ საქმეს იქიდან აქამდე, აი ამ დღეშია დღეს მე მგონი ის გამომძიებელი. კი. ამით დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. უღრმესი მადლობა თქვენ და მაყურებელს რომ ამდენი ხანი მოთმინეთ ისწვის. მადლობა, მადლობა. სასწაულს.